მოგესალმებით. მივესალმები სტუდიაში მყოფ სტუმრებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა ორიოდე სიტყვა თქვა ამ არაჩვეულებრივ სიმღერაზე, რომელსაც ქვია მეორე ლეგენდა. მე და ჩემი მეგობარი ხათუნა ხუციშვილი ვასრულებდით ამ სიმღერას და პირველად ჩვენ ვიმღერეთ. იმიტომ რომ ეს სიმღერა ჩვენ მოგვიტანა ქალბატონმა ნუნუ პირველად და ვიმღერეთ დუეტში. შემდეგ ეს სიმღერა შესანიშნავად იმღერა მაია ჯაბუამ. მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა იმის შესახებ, როგორ დაიწერა ამ სიმღერის ტექსტი. ამ სიმღერას სხვა ტექსტი ჰქონდა. საახალწლოდ შევასრულეთ ეს სიმღერა და შესაბამისად ტექსტიც საახალწლო იყო. და შემდეგ იმდენად კარგი მელოდია იყო, რომ ქალბატონ ნუნუს გაუჩნდა სურვილი, რომ ეს ტექსტი შეცვლილიყო, რომ მხოლოდ საახალწლოდ არ შესრულებულიყო ეს სიმღერა. და ასეც მოხდა. მამაჩემი, რომელიც ნუნუს ქალბატონ ნუნუს მეგობარი იყო, მამაჩემი სთხოვა ბაჯული გელოვანს, ავთანდილ გელოვანს, რომ რაღაცა სხვა ტექსტი დაეწერა და ეს მათ შორის ლაპარაკი და შეხვედრა რომ მოხდა, მამაჩემი მიტრიალდა როიალისკენ და როიალის თავსახურზე დადო ფურცელი და დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში წერდა და ნახევარ საათში ეს ტექსტი უკვე მზადდა. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ სიმღერის შესახებ მიხდება ლაპარაკი. არ მეგონა, რომ მე ვინმეს გავახსენდებოდი, მაგრამ მადლობელი ვარ ამისთვის.